PewDiePie არის არხი, რომელმაც შექმნა YouTube-ზე პირველი gaming არხი. Თუ ეს ვიდეო ჩერდეთ, ესე იგი ყველას გაინტერესებთ, რამდენს გამომუშავებს YouTube-დან. ასევე ძალიან საინტერესოა მას, რამდენს უხდის YouTube-ი წამში. ასე რომ ამ ვიდეოს ბოლომდე უნდა უყუროთ. მოდით ბევრი საუბრის გარეშე დავიწყოთ. თქვენ კი არ უნდა დაგავიწყოთ ამ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან დღეისათვის ძალიან საინტერესო ვიდეო მოგიწევთ. მისი სრული სახელი ფელიქს ჯელბერგია. ის შვედეთიდანაა. ის ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი YouTuber-ია YouTube-ის ისტორიაში. ამ ვიდეოს ჩაწერისას მას 111 მილიონი გამოწერი ყავს და მის ყველა ვიდეოს ერთად საერთო ჯამში 29 ბილიონი ნახვა აქვს. მოდით გამოვიყენოთ ერთ-ერთი საიტი, სადაც ნათლად ჩანს YouTuber-ების შემოსავალი და ანალიტიკა. მას დღეში სტაბილურად 6.5 მილიონი ნახვა ემატება. PewDiePie-ის 1000 ნახვაზე დაახლოებით 4 დოლარს უხდის YouTube-ი. მოდით მარტივი მათემატიკით გამოთვალოთ და ვნახოთ, რამდენს გამომუშავებს PewDiePie დღეში. ამისათვის 6.5 მილიონი უნდა გავყოთ 1000-ზე, შემდეგ კი გავამრავლოთ 4-ზე. ჩვენ მივიღეთ 26000 დოლარი. თუმცა YouTube იღებს შემოსავლის 55%-ს და მას რჩება 14300 დოლარი დღეში. მას YouTube-დან თვეში 429000 დოლარი გამოდის, ხოლო წელიწადში 5.2 მილიონი დოლარი. ყველა მაღალი დონის YouTuber-ს აუცილებლად აქვს მერჩი. PewDiePie-ც არ არის გამონაკლისი და მისი მერჩი ერთვისებურად იყიდება. მისი მერჩიდან შემოსავალი თვიურად დაახლოებით 6.8 მილიონი აქვს. ჩვენ ასევე გვაქვს ინფორმაცია მის ორ ედიტორზე. პირველ ედიტორს დაახლოებით 50000 დოლარი აქვს ხელფასი, ხოლო მეორე 10000 დოლარი. მას არ უყვარს ამ ფულის დახარჯვა მდიდრულ მანქანებზე, სასახლეებზე და მრავალ სხვაში. ის ფულს ხარჯავს ძვირად ღირებული ცხოველების შეძენაში და მთელი სამყაროს გარშემო მოგზაურობაში. და დადგა მომენტი, თუ რამდენს გამოიმუშავებს ის წამში. საქართველოში ხალხს 1500 ლარი აქვს საშუალო ხელფასი. წამში კი გამოდის 0.003 მეათასედი თეთრი. PewDiePie-ს კი წამში 1 დოლარი აქვს. ყველას დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ვიდეოს ბოლომდე ყურებისათვის. თქვენ კი არ უნდა დაგავიწყოთ ამ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან მომავალში უფრო და უფრო საინტერესო. ყველას დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ვიდეოს ბოლომდე ყურებისათვის. თქვენ კი არ უნდა დაგავიწყოთ ამ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან მომავალში უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები გეოლდებათ. დახომლით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.